განათლების ხელმის საწვდომობის გაზრდის მიზნით რეგიონის განათლების სამინისტრო 2016 წელს საბაკალავრო და სამაგისტრო საგანმანათლებლო პროგრამებზე ჩარიცხული სტუდენტებისთვის დაფინანსებისთვის კონკურსს აცხადებს. მასში მონაწილეობის მიღება შეუძლიათ სტუდენტებს, რომლებიც 2013, 14 და 15 წელს ჩაერიცხნენ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში. საბუთების მიღება დაიწყება 1 ივლისიდან და გაგრძელდება 19 ივლისში ჩათვლით. 4 კატეგორიის სტუდენტებს ვაძლევთ. პირველი კატეგორია ეს არის მაღალმთიანი რეგიონიდან სტუდენტები, მეორე კატეგორია არის სოციალურად დაუცველები, მესამე კატეგორია ეს არის დედით ან მამით ობოლი და მეოთხე კატეგორია არის მრავალშვილიანები, 4 ან მეტი შვილი.